ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველივე თბილისის გაზაფხული უკვე 4-5 ჯერ იწყება, მე ვიტყოდი, არტფერით, რომელიც უფრო და უფრო შთამბეჭდავი არის. მე ჯერ არ დამითვალერები ამ წლის გამოფენა, მაგრამ ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის კიდევ უფრო მასშტაბიანი და უფრო გამომწვევი. იმიტომ რომ მე სხვა სიტყვას კიდევ დავარქმევდი ამ გამოფენას, რომელიც შეიძლება დღეს ჩვენ დღევანდელობაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ეს არის თავისუფლება. არტფერთან ერთად თბილისში ჩნდება არაჩვეულებრივი თავისუფლების კერა. რაც ჩვენთვის და ყველა იმ სტუმრებისთვის, რომელიც ეწვევიან ამ გამოფენას, აძლევს ამას კიდევ სხვა ელფერს. და მე ვიტყოდი, რომ დღევანდელ საქართველოსთვის ეს თავისუფლების ნიავი, რომელიც აქ სწრებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და კულტურა არის სხვა არაფერი, თუ არა დიდი თავისუფლება. და არ არსებობს ხელოვნება, არ არსებობს კულტურა იქ, სადაც თავისუფლება არ არსებობს. და მე მინდა თქვენ ყველას მოგილოცოთ, ამიტომ დღევანდელი დღე, დღევანდელი თავისუფლება. და მე ვიცი, რომ თბილისი ყოველთვის იქნება მასპინძელი ასეთი არაჩვეულებრივი ღონისძიებების, იმიტომ რომ თბილისი ყოველთვის იქნება თავისუფალი, ხელოვნება ყოველთვის იქნება თავისუფალი და საქართველო ყოველთვის იქნება ევროპული.